როგორ ჩანს უნდა იცეკოთ, ხო ალბათ. კარგი, შეგიძლიათ დაიწყოთ, აბა. I'd like to introduce Let's hear it for the great In rhythm management. Let's begin. All right now, wasn't that fun? Let's try something else. ეს არ იყო კარგი ხვანცალი. ეს იყო ძალიან კარგი ხვანცალი. მეგობრებო, შეიძლება ხვანცალი კი და საგზური ფოსფორის საერთაშორისო ფესტივალზე ტაჯიკეთში, იგი როცა გადაწყვეტს. მაგას გადაწყვეტს.